სახსრების მკურნალობა არ ნიშნავს მხოლოდ ანთებითი პროცესის მოხსნას და ტკივილის გაყუჩებას. ეს მხოლოდ და მხოლოდ პირველი ეტაპია. ამის შემდეგ მნიშვნელოვანია ვიმუშაოთ სასახსრე ზედაპირების აღდგენაზე. რა არის ამისთვის საჭირო? პირველი, მოვაწესრიგოთ წყლის მიღების რეჟიმი. დღის მანძილზე უნდა მიიღოთ საკმარისი რაოდენობით წყალი, რადგან სასახსრე ზედაპირების ქსოვილი და სახსარში განთავსებული სითხე დაახლოებით 80%-ით წყლისგან შედგება. მეორე, ორგანიზმი უნდა გავწმინდოთ ანთების გამომწვევი ბაქტერიებისგან და პარაზიტებისგან, რომლებიც ხშირად იწვევს ანთებით პროცესს სახსრებში. მესამე ეტაპი არის სასახსრე ზედაპირების და სასახსრე სითხის აღდგენა, რაც შესაძლებელია მხოლოდ დაბალ მოლეკულური ჰიალურონის მჟავის, ქონდროიტინის და კოლაგენის დახმარებით. ამ პრეპარატების მიღება რამოდენიმე ათეული სახსარში და ინექციის ტოლფასია. თან მოქმედებს სხეულის ყველა სახსარზე და არა მხოლოდ ერთზე. ასეთი მიდგომით მკურნალობა შედგება რამოდენიმე ეტაპისგან და მოიცავს რამოდენიმე თვეს. ის ეფექტურია პირველი, მეორე და მესამე სტადიის ართროზის შემთხვევაში. თუ გინდა სახსრების ეფექტური მკურნალობა და აღდგენა და არა მხოლოდ დროებითი ტკივილის გაყუჩება, თუ გინდა თავიდან აიცილო ოპერაცია, მომწერე პირად შეტყობინებაში და ჩაეწერე ონლაინ კონსულტაციაზე. მე ვარია გორგილაძე, ექიმი ფიზიოთერაპევტი, ნუტრიციოლოგი, დაგეხმარები გაიმჯობესო სახსრების მდგომარეობა, ისე რომ აღარ დაგჭირდეს ექიმი და წამალი.